ვინილიდან შეყვა, ვინილიდან და ოღონდ შეყვა არ გინდა უკვე. შეგეუბნებიან დივანშიბების და კოლეგებს, დივანშიბების და მოსამუშის მაყურებლებო. დღეს 13 ივნისია, კვირა საქართველოს პროექტის და 10 საათი რაც მოსმის ახლა. დიდი სწავლის შემოქმედებითი გუნდი ფრანგის პრესმისაობას და მომდენო ორ საათს განმავლობაში სტუდიაში ვისაუბრებთ ჩვენ ამასთანავე პატარა ბიგული და მარიამ ჩაი. Я сегодня гост генерального управления управления Дамаджева Дивосалцо, но мы рафанаре галоплоно дивида Георгий Дамаджева Дивосалцо. მოკლედ მოცდილეობა ჩვენს მაყურებელს და მოკლედ გადასცემთ გადაცემას ამას მომდევნო რაც სამგვარი ჩვენი კოლეგა ნინა გროძე საინტერესო სტუმრებს ქონდეს და საინტერესო ლოკაციებიდან შემოგვეცდება სიუჟეტების საშუალებით გაიგოთ თუ რა სასარგებლო ნივთიერებებს შეიცავს გენერირებული სტილი მნიშვნელობა და რა სპეციფიკურად მოაქვს მას ადამიანის ჯანმრთელობისთვის ასევე გაიგოთ 2016 წლის კოლექციონერ თამარ დიასამიძეს რომელიც 12 წლიდან გაკეთებულია ჩვენ გროვეზეებით და კატასტროფის შედეგად მოხდა რაში აგროვა 12 წლის განმავლობაში ამ ადამიანმა. დაწესება სტუმრებს გადაცემის პირველ ნაწილში აჭარის ტურიზმის დეპარტამენტის ხელმძღვანელ თინათინ ზოიძეს მომასწინდეთ, ვისაუბრებთ ზაფხულის სეზონის გაცნობასთან დაკავშირებულ ღონისძიებაზე. გადაცემის მეორე ნაწილს ფსიქოთერაპიის საკითხი მთლია ახობაძე სამედიცინო წვრთნელობით მკურნალობის ერთ-ერთ უძველეს მეთოდის დეტალებს პირდაპირ ეცემსი გაგვანდობს მოკლედ და პატარა სურპრიზი მქონს მგონი მაყურებლებისთვის მიზეშენავნან. გადაცემის მესამე ნაწილში კი ვოკალური თერაპიის საგებელზე ვისაუბრებთ. ამ შინაარსის კოლექტიური რეპეტი უკვე მეორედ ჩატარდა. ჩვენი სტუმარი ბათუმელი მომღერალი 10 ჯანუარში იქნება, რომელიც კონსტიტუციის ორგანიზატორ ელენ რაუთთან ერთად ქვეყნდება. გადაცემის მეოთხე ნაწილში გავაგრძელებთ თერაპიებზე საუბარს და მისიდან ენერგოთერაპიის თეონა კაპანაძეს ჩავთვალთ, რომელიც აღვიქვის რა არის ენერგოთერაპია და როგორ ხდება ამ მეთოდით მკურნალობა. ფრანგის ბათუმის სახელმწიფო მუსიკალური ცენტრის საავტორის გასწრებით თეატრალიზებული კონცერტი წარმოგვიდგენს გადაცემის ბოლო ნაწილში, სწორედ ამ თემას დაუსრულებთ და სტუმართან ერთად კონცერტის დეტალებზე ვისაუბრებთ. რა მაგარი წარმოდგენაა. მოკლედ, ეს ძალიან საინტერესო სტუმრები, საინტერესო თემები, თქვენება ასე რომ მომდენო ორი საათის განმავლობაში ასე გადავთვლით დასწრებთ ჩვენთან. თუმცა სანამ ჩვენ სტუმრები შემოგვეძებდა, უნდა გავიგოთ თუ როგორ ამინდიგველებდა დღეს და მომდენო ეპოქის განმავლობაში და ამას რა თქმა უნდა ჩვენი კოლეგა ამინ აგაროზე თქვა, დილანშუბების ამინ, რომელიც დიდი მოგზაურობიდან დაბრუნდა. როგორ? მოიცავენ ჩვენს ელონაყურაზლად, საცხალი რა რაც მთავარია. არ გული არ განიცერა სასწაულმა ემოციებმა და უზარმაზარმა ადრენალინმა გვისმინდები დღესთან. თან ყველაფერი ერთად იყო. კიდევ ერთხელ შევასწავლე ჩვენს მაყურებელს გაუწევებას რა გაუწევებს ისინი გვისმინი პესტორი, რომელიც ალტერის ტურიზმის დეპარტამენტმა დააწესა ეს პესტორი და მოგვიანებით თავი მაღალმთიანი აჭარა, რომელიც განსაკუთრებული აქცენტები კეთდებოდა ექსტრემალურ გასაქვებებზე და შესაბამისად ამიტომაც ამბობთ, რომ აი ადრენალინმა ვიცი სასწაულები მოახდინეს, ვიცი და ადრენალინის ზღვა მიიღეს. აი ახლა კი რა შეეხება ამის 13 ივნისს დასავლეთ საქართველოს დღის უმეტეს უმეტესად უნალექო ამინდი იქნება, აღმოსავლეთში კი ზოგან მოსავლენია სამოკლე წვიმა. დღეს ყველაოდა წვიმას უმრავლესობა ერთ-ერთი ტელეფონის ბრენდი გამცნობებდა მთელი დღის განმავლობაში, რომ აუცილებლად იწვიმდა, თუმცა არა ჩვენმა უცხოა ამის პრობლემის მომწოდებამა ყველა ფარტენა და გვითხრა, რომ დღეს აუცილებლად თელი დღის განმავლობაში ჩვენთან უნალექობა შემოქმედება, ასე რომ გამოიყენეთ კვირაბრის უნალექობა. კაბულეთში უნალექოს წარმოდგენა დღე განიცდის 4.3 პლუს ეს და 3 გრადუსი იქნება, ეს შეეხება ქედას. ახალ დღე უნალექოს წარმოდგენა განიცდის 5.3 პლუს 27 გრადუსი იქნება, სუახელში 13 პლუს ამოდებიან, ჰაერის ტემპერატურა განიცდის 4.3 პლუს 26 გრადუსი ამოსაოდნელი, ხულოსის დღე უნალექოს წარმოდგენა აღმოსავლეთ სარიზონის 15 მეტრის წამში ჰაერის ტემპერატურა განიცდის 4.3 პლუს 25 გრადუსი იქნება, ეს შეეხება გოდერძის უღელტეხილს, აქ 13 პლუს ამოდებიან.
აღმოსავლეთ სარიცხვენებს 15 სმ-ში ჰაერის ტემპერატურა იქნება ხანიკის 7 დღის პლუს 20 გრადუსი, რაც შეეხება ოზურგეთს, აქ დღე უნელეკო ჩაივლის, ხანის პლუს 14 დღის პლუს 25 გრადუსი ამოსავალი ურეკში, უმეტესად უნელეკო ჩაივლის დღე, აღმოსავლეთ სარიცხვენებს 15 სმ-ში ჰაერის ტემპერატურა ხანის პლუს 14 დღის პლუს 25 გრადუსი ამოსავალი, დახვეწ დღე უმეტესად უნელეკო ჩაივლის, აღმოსავლეთ სარიცხვენებს 15 სმ-ში ჰაერის ტემპერატურა ხანის პლუს 7 დღის პლუს 23 გრადუსი ამოსავალი, ფაქტი დროულად უნელეკო ჩაივლის, ხანის პლუს 15 დღის პლუს 25 გრადუსი იქნება, რაც შეეხება ანეკლიას, ხანის პლუს 15 დღის პლუს 25 გრადუსი, აღმოსავლეთ უნელეკო ჩაივლის, სახელმწიფო სამოკლეს ამოსავალებიან, აღმოსავლეთ სარიცხვენებს 15 მეტრიტანში ჰაერის ტემპერატურა ხანის პლუს 14 დღის პლუს 23 გრადუსი ამოსავალი, ზუსტი სამოკლეს პრიმა იქნება, ჰაერის ტემპერატურა ხანის პლუს 13 დღის პლუს 26 გრადუსი, ქუთაისში დღე უნელეკო ჩაივლის, ხანის პლუს 15 დღის პლუს 25, მესტიაშიც დღე ასევე უნელეკო ჩაივლის, ხანის პლუს 7 დღის პლუს 23 გრადუსი, ბოდენს სამოკლეს ამოსავალებიან, ხანის პლუს 4 დღის პლუს 25, ბაკურიანის ასევე სამოკლეს პრიმა იქნება, ხანის პლუს 8 დღის პლუს 23 გრადუსი, რაც შეეხება ახალციხეს, აქ სამოკლეს პრიმა იქნება დღის განმავლობაში, ხანის პლუს 9 დღის პლუს 25 გრადუსი, გორში სამოკლეს პრიმას ამოსავალებიან, აღმოსავლეთ სარიცხვენებს 15 მეტრიტანში ჰაერის ტემპერატურა იქნება ხანის პლუს 12 დღის პლუს 28 გრადუსი, რაც შეეხება ჩვენს დედაქალაქს, აქ სამოკლეს პრიმას ამოსავალებიან, აღმოსავლეთ სარიცხვენებს 15 მეტრიტანში ჰაერის ტემპერატურა ხანის პლუს 16 დღის პლუს 29 გრადუსი ამოსავალებიან, და 20 მილიმეტრი როგორც გითხარით განვიდარა დღის განმავლობაში პრიმას აღარავლობებით ხანის გაწინდება, შუა დღის კვლავ გამოვიდარეთ, დასავლეთ სარიცხვენებს 12 მეტრიტანში ჰაერის ტემპერატურა ხანის პლუს 16 დღის პლუს 23 გრადუსი ამოსავალებიან. ხალი კვირის განმავლობაში დაგაიმედოთ და გეტყვით, რომ კვირის დასაწყისში საკმაოდ კარგი ამინდები გვექნება, ხოლო კვირის ბოლოს ცოტა ისევ მოიმეტებს ტენიანობა. მე როგორც ვთქვი, ახლა თქვენ ისეთი თემით აგრძელებთ გადაცემას, რომ ძალიან მნიშვნელოვანი არის აი შემდეგი ორი დღის განმავლობაში, რომ იყოს უნალექო ამინდები და მე ვიმედოვნებ, რომ აუცილებლად გაგვიმართლებს და სამშაბათს იქნება უნალექო ამინდი. მე კი ახლა დროებით ძალიან დიდი მადლობა. სამშაბათს გუთხოვათ უნალექო ამინდს, იმიტომ რომ როგორც იქნა გაიხსნება სეზონი ამდენი ხანი ველოდებით ამას, იმიტომ რომ ჩასთან როგორც ისე ყველაფერი ჩაიშალა, ყველა მისცა ის გამოს. ძალიან დიდი მადლობა ჩვენ საკრავ მანქანა, თუმცა ნუ გამოიგონა რა, უბრალოდ კომპილაცია გააკეთა, რომელიც დღესაც გამოიყენება, როგორც არაელექტრო, თუმცა მექანიკურ საკრავ მანქანას გულისხმობს. მაგრამ ეს ძალიან ბევრი მანქანები, თუმცა არ მოწყუდეს იგი პირველი არ იყო, მაგრამ ეს იყო ყველაზე წარმატებული მოდელი, რომელიც ძალიან ძვირი იყო. თუმცა, ანუ პრაქტიკა რა მანამდე ასოცირდება, რაღაც ძალიან ფუფუნებს და ძალიან ფუფუნებს. ძალიან ბევრს ესე როგორც სუვენირი ესე უნდა გამოფენა გაყიდვა თუ იქნება თქვენად. აი აი ვიცი ფაზელებს უკვე ჩვენი მაყურებელი უკვე ხედავს ჩვენ თემას, მოკლედ 15 წლის საჭერაში ზაფხულის ტურისტული სეზონის ოფიციალურად გაიხსნება თუ რა ღონისძიება ამ დროს დაგეგმილი, რომელ ახალ ტურისტულ მარშრუტებს შესთავაზებ საჭირო ტურისტებს და როგორი იქნება კოვიდ რეგულაციები სეზონის უსაფრთხო ჩასატარებლად, ამას რა თქმა უნდა ამ კითხვებზე გვიპასუხებს ქალბატონ თინათინ ზოიძე აჭარის ტურიზმის დეპარტამენტის ხელმძღვანელი. მადლობა, ძალიან კარგი განმოვაკეთეთ და მოკლედ რომ რეგულაციების გამო მასშტაბური ღონისძიებების დაგეგმვა ვერ ხერხდება.
მაგრამ ჩვენთვის მნიშვნელოვანი იყო, რომ ჩვენი რეგიონის მზაობა, რომ გვაქვს საკმარისი ტურისტული ობიექტები, განთავსების ობიექტები, კვების ობიექტები, სერვისის მიმწოდებლები, რომლებიც აკმაყოფილებენ ყველა იმ სტანდარტს, რაც აუცილებელია დღეს უსაფრთხო ვიზიტორის მიღებისთვის აკმაყოფილებს, ეს მესიჯი მნიშვნელოვანია, რომ მიწოდებული იქნა როგორც ადგილობრივ მომხმარებელზე, ასევე საერთაშორისო ვიზიტორზე, იმ პოზიციების გასამყარებლად, რომელიც აუცილებელია დღეს თანამედროვე ტურიზმის სამყაროს, როდესაც ახლა ხდება კიდევ მიმართულებების ხელახლა დამუშავება, ახალ მიმართულებებს გასვლა ტურ ოპერატორების მხრიდან. ამიტომ რა თქმა უნდა, ჩვენი ღონისძიების მთავარი მიზანია, რომ პირველში მივაწოროთ ინფორმაცია რეგიონის მზაობის შესახებ მომხმარებელს და უთხრათ, რომ აჭარის რეგიონი მზად არის რეგულაციების გაცვლით, იმ უსაფრთხოების ნორმების გაცვლით, რომელსაც დღეს ჯანდაცვის სამინისტროს პროტოკოლები ავალდებულებს სერვისის მიმწოდებლად. ჩვენს რეგიონში ეს პროცესი მიმდინარეობს უწყვეტად, გვაქვს საკმარისი ობიექტები და მდაბლად ვიზიტორების მისაღებად. ღონისძიების ნაწილში და დაგეგმარების ნაწილში, რა თქმა უნდა, ჩვენ გავითვალისწინებთ ყველა რეგულაცია და რისკები, რომელიც პანდემიის პერიოდში ნებისმიერი ტიპის ღონისძიების ორგანიზებას ახლავს. ამიტომ ჩვენ არ გვექნება მასშტაბური ღონისძიებები, ჩვენ გვექნება წერტილოვანი ღონისძიებები ბულვარის სხვადასხვა ლოკაციაზე და ზღვის სანაპიროზე გადანაწილებული, რომელიც ძალიან სასიამოვნო განწყობას შეუქმნის და საზეიმო განწყობას, როგორც ადგილობრივ, ასევე ჩვენ ქალაქში მყოფ უცხოელ ვიზიტორებს. ასევე ესეთ მუზეუმებს შესაძლოა უკასე იქნება. ჩვენ ღონისძიებას ვაწყობთ ნატოსის ეპისტოლით. ღონისძიების საორგანიზაციო ნატოსი ჩართულია და ჩვენ ღონისძიებას ვაწყობთ ბათუმის მერიასა და განათლებისა და კულტურის სამინისტროსთან ერთად. შესაბამისად, ის ღონისძიებები, რომლებიც 15 ივნისის ფარგლებში ხორციელდება, ამოწოვების მიღება და ორგანიზება, ამიტომაც აჭარის კულტურისა და განათლების სამინისტროს ინიციატივით ყველა მუზეუმი, რომელიც ბათუმში მდებარეობს, არის უფასო ზვილის 10 საათამდე, საღამოს 8 საათამდე, ნებისმიერი დამსვენებელი ვიზიტორისთვის და ამავდროულად გონიოს და პეტრას ციხეშიც შესვლაც იქნება უფასო. ბოტანიკური ბაღი ფასიანია ამ შემთხვევაში და ძირითადად მუზეუმები და გონიოს ციხე და პეტრას ციხე არის უფასო. რაც შეეხება თვითონ ღონისძიებებს, ბულვარის სანაპიროზე გვექნება ულამაზესი ფანების შოუ, რომელიც საერთაშორისო ფესტივალი და ძალიან კარგად ისეთ მასშტაბურად დიდი მოტივაციით უკეთებენ ორგანიზებას საორგანიზაციო ჯგუფი და ამავდროულად ძალიან გემოვნებიანად გზრდიან მასშტაბს ყოველწლიურად და ასევე დრამატული თეატრით არის. ჩვენ ღონისძიებები გადავანაწილეთ ისე, რომ ძირითადად ყოფილიყო 1000 წელს, ასევე გავაკეთეთ შესაბამისი შესვენებები სპეციალურად ღონისძიებებს შორის, რომელიც ჩვეულებრივ სტანდარტულ დროს ვერ იქნებოდა ალბათ მისაღები. ახლა სპეციალურად არის ღონისძიების შორის პაუზები, არ არის გადაგმული პროგრამა, რომ მაქსიმალურად ადამიანებს განთავისუფლოს და თავშეყრის შესაძლებლობა არ ქონდეს ამ შემთხვევაში და გამოიწვია სიტუაცია. ამიტომაც დღის პროგრამა გადანაწილებულია შემდეგი რაღაც საიფიქროთ ეს წაგეულოვანი ღონისძიებები რომ გადანაწილდნენ მაქსიმალურად ერთმანეთისგან დისტანცირებულად და სხვადასხვა დროს ასევე პაუზები სპეციალურად. ამ შემთხვევაში 12 საათიდან საღამოს 10 საათამდე საზაფხულო თეატრთან იქნება და ულამაზესი დეკორაციები და ამავდროულად მუსიკალური პროგრამა, რომელსაც ეყოლება ადგილობრივი დიჯეები, სამწუხაროდ ბენდების ნაწილი ფიზიკურად რეგულაციებიდან გამომდინარე ვერ მოხდა. ძალიან სამწუხაროდ. აი ეს ჩვენ ძალიან გვაქვს. ბენდებია უფრო არის პრობლემა, ვიდრე ადამიანებს შორის, ამიტომ მე კიდევ ერთხელ დავაზუსტებ და ვიტყვი, რომ აუცილებლად უნდა გავიაზროთ ის, რომ პანდემია არცად არ წასულა და ახალი სტამებზე არის საუბარი, ამიტომაც ძალიან დიდი პასუხისმგებლობა აქვს, როგორც სახელმწიფოს, ასევე თითოეული საინტერესოა ისვარი რამე პროგნოზები იმასთან დაკავშირებით, რომ აი 11 საათიანი შეხვედრა ტურისტულ სეზონთან დაკავშირებით შესაძლებელია რომ მოექცნა. თქვენ იცით, რომ ზოგადად ვირუსთან დაკავშირებული ტენდენცია, ნებისმიერი ტენდენცია ანგარიშდება და იცვლება ორკვირიან შუალედში. ჩვენ როგორც უკვე საკოორდინაციო საბჭოსთან გაზრდა ინფორმაცია, სახელმწიფო საზღვარი გაიხსნა 1 ივნის, შესაბამისად ორკვირიან შუალედში დააკვირდება ჯანდაცვის სპეციალური უწყებები, ინფექციების კოეფიციენტებს და ზრდას და იმის მიხედვით მოხდება აღნიშნული გადაწყვეტილების მიღება. რა თქმა უნდა, სერვისის მიმწოდებლების, ვიზიტორების და ყველა თანხმების, რომ კომენდანტის საათი არის შეფერხება და დისკომფორტი, როგორც
სერვისის მიწოდებლებისთვის ასევე ვიზიტორები. თუმცა დღეს ყველა თანხდება იმაზე, რომ ეს არ არის მხოლოდ საქართველოს და თქვენ რიგ ქვეყნებში ევროპაში რომ მიმოგზაურობ, ჩასვლის დროს აუცილებლად სავალდებულო კარანტინის გიგავს სასწავლებელს. შესაბამისად, რა თქმა უნდა, ეს პირობითი და შეფარდებითია ყველა რამაზე დამოკიდებულია. ბევრგან არის, უკალიანდურ ქვეყანაში არ არის, ეს ქვეყნის გადაწყვეტილებით და ის არსებული ეპის სიტუაციის გათვალისწინებით ხდება. ძალიან ბევრ ქვეყანაში კომენტის საათთან ერთად კარანტინი არის შენარჩუნებული, ამავდროულად იგივე შეხედვა მოქმედებს კვების ობიექტებს და საათობრივი შეხედვა მოქმედებს და ასე შემდეგ. ამავდროულად ტურისტებიც უკვავს უკვე. თუმცა დღეს როდესაც მოცემულობა არის რომ მიმართულებები რომ სადაც პანდემია არის მართული და სადაც ინფიცირების კოეფიციენტი არის დაბალი, ვიზიტორები ინტერესდებიან და მიდიან, ამ მიმართულებით საქართველოს აქვს ძალიან კარგი პოზიციები. შესაბამისად დაინტერესება და მოლოდინები რა თქმა უნდა არის პოზიტიური. თუმცა ეს დამატებით პასუხისმგებლობას აკისრებს როგორც სახელმწიფოს, ასევე თითოეულ მეწარმეს და მოქალაქეს, რომელიც ამ პროცესში არის ჩართული. ექვსი მიმართულებიდან უკვე აჭარის ბათუმის საერთაშორისო აეროპორტში სრულდება რეისები და ასევე ემატება ფრენები პოლონეთიდან, საუდის არაბეთიდან, ბალტიისპირეთის ქვეყნებიდან, უზბეკეთიდან და ასე შემდეგ. ანუ რეალურად ეს პროცესი არის მოლაპარაკების ფრენების აღდგენით ყველა ქვეყანა დაახლოებით ორი კვირის წინ დაიწყო ტურისტული რუსტანის შესაბამისად რა თქმა უნდა ამას გარკვეული დრო დაჭირდება, თუმცა ნაკადები არის მომატებული. ჩვენ შეგვიძლია აპრილისვე რო აღიღოთ ეს შევადაროთ 2019 წლის ანალოგიურ მონაცემს, ფრენები 60% უკვე აღდგენილია. აქვს ძალიან კარგი ტენდენცია. სახმელეთო საზღვარი მისით, რომ ძირითადად სარგებლობს ჩვენი სამი მეზობელი ქვეყნები და შესაბამისად ის პროტოკოლი, რომელიც სახმელეთო საზღვრისთვის მოქმედებს, არის ადაპტირებული შესაბამის რეგულაციებზე და ესეც საშუალებას გვაძლევს, რომ მაქსიმალურად ეპიდემია იყოს მართული. შესაბამისად ტურისტული ნაკადების თვალსაზრისით, მთავარი მოთხოვნა დღეს ვიზიტორების მიღების არის უსაფრთხო ტურისტების მიღება და ამ მიმართულებით ყველა ის მნიშვნელოვანი რეგულაცია, რაც სექტორს სჭირდება აეროპორტში ტურისტის ჩამოსვლიდან მის გაცილებამდე, ეს იქნება გიდი, ტურისტული სააგენტო, სტენდი, კონცერტი თუ ფესტივალი თუ ჩვეულებრივი შეკრება, ჩვენს ქვეყანას ყველა ტიპის რეგულაცია ჯანდაცვის სამინისტროს შემუშავებული აქვს, შემუშავებულია მექანიზმი, რითაც უნდა მოხდეს ნებისმიერ შემთხვევაზე რეაგირება, ამ შემთხვევაში გულისხმობს რეაგირების გეგმას, რომელიც აუცილებელია, რა თქმა უნდა ინფიცირების რაოდენობა და ინფიცირებული პირები იქნებიან და ჩვენ სწორად უნდა მოვახსენოთ მათზე რეაგირება, ეს იქნება ტურისტი თუ ადგილობრივი მოქალაქე. ამიტომაც მთავარი საკითხები, რაც დღეს ვიზიტორის მიღებას ჭირდება: რეგულაცია, პანდემიის მართვა, საზღვრის პროტოკოლები, უსაფრთხოების სტანდარტები ობიექტებზე. ჩვენს რეგიონში ეს ყველაფერი და ქვეყანაში არის დანერგული, აჭარაში არის 300-ზე მეტი განთავსების ობიექტი, ის სრულად დანერგა ყველა ეს სტანდარტი. ამიტომაც რა თქმა უნდა 15 ივნის ჩვენი ღონისძიებით ვაწვდით ინფორმაციას როგორც შიდა ვიზიტორს, ასევე საერთაშორისო, რომ ჩვენ სცადეთ მაქსიმუმი, მოვემზადეთ პანდემიის პერიოდში ვიზიტორების მისაღებად და შესაბამისად ამის ანონსი იქნება და როგორც უსაფრთხო ტურისტული მიმართულების პოზიციონირება ჩვენ სამიზნე ბაზრებს. სპექტაკლი ჰელადოსი, ასევე იქნება ულამაზესი და ასევე იქნება ულამაზესი თანახაობა, ღიაწვის ბალეტი, რომელიც საზაფხულო თეატრის სცენაზე გაიმართება. გვაქვს პანტომიმა მოძრაობის თეატრის საზაფხულო თემატიკით. ყველა ასაკის ადამიანებს არის გაწვრთნილი. ისიც რომ ბათუმში ზოგადად ღონისძიების ჩატარება წინის გამო ხდება შემთხვევაში რიგ უთავსებ
რაც პანდემიის წინ დაგვდგომ რეგულაციის გული ხომდა, შეგვიძლია ვიზიტორების მასიბობა აჭარაში, ასე რომ მეუბნებით ტურისტებს. ჩვენ კი ახლა ნაზარეთის სამინდა გადავინაცვლეთ, რომელიც საინტერესო ადგილა, საინტერესო სტუმართან ერთად გველოდება, კიდევ ერთხელ დილანში გადისა. დილანში გადისა, კიდევ ერთხელ მოიხალოდით ჩვენ და მიესალმებით ჩვენ ტელემოყურებლებს. მე რა თქმა უნდა გავაზრებ თემას და ესეთი სტრატეგიულად ვიმყოფებია ხოლმე, სადაც 15-ში იქნება საკმაოდ საინტერესო პერსონაჟი და საინტერესო ანდავი. შესაურა ჩვენ ამ ყველაფერზე, კომენტარი თავისი გაგვესაუბრება დილანსისტებისა მეგობრებისა. მეწავლე ახალგაზრდების სასახლის დირექტორი. აი, როგ ვიქნათ, რა გველოდება ესეთი ლოკაცია არის აქ, სადაც ღონისძიება გაიმართება. რა წარმოგვიდგენს ეს ყველა ახალგაზრდების სასახლე, რა ტიპის ღონისძიება იქნება და იმედიმართ, რომ რამდენიმე წუთში შეიძლება რომ ეს ყველაფერი ვიხილდება. ვაჩვენეთ ეს პატარა ეს სპაინერი ვაჩვენეთ ჩვენს მაყურებელს. როგორც ყოველთვის გვაქვს პატრული უმიღებსოვანი მონაწილეობა ქალაქის აერიამოს მისცეთანის ორგანიზებაში, ტურიზმის სეზონის გახსნა და ჩვენი მოსწავლეები წარმოადგენენ ავიაშოუს, რომელიც არაერთხელ გამართულა ქალაქში და ძალიან კარგად იცნობენ ჩვენი ქალაქელები ჩვენს ბოლსებს. ბავშვები აქვენენ 3D მოდელებს, საზეიმოდ. აი, შემოგვიერთება ახლა რამდენიმე წუთში ეს 3D მოდელი და ის რა მოხდება, რა იქნება, ეს როგორ ჩვენ ქალაქს ძალიან ხდება ვინაიდან ტურისტული ქალაქია, თვითმფრინავები იყრენენ ამ ტერიტორიაზე და ასევე მოეწყობა გამოფენა. ზემების გამოფენა, ყველაზე საუკეთესო მოდელები იქნება გამოფენილი ამ ადგილას. აი, ზემების ამბავი არ ვიცოდით ჩვენ, რა საინტერესო, ეს გამოვთხოვოთ წინა წელს ცოტა ინფორმაცია ჩვენს რესპონდენტს. აი, ახლა აქ არის წარმოდგენილი ორი თვითმფრინავი, ხო? აი, ცოტა კადრში რომ ცოტა წინ რომ გამოვიდეთ, შეიძლება რა კადრშიც მოხდეს. რა თვითმფრინავები არ რამდენი ხანი ამდადებენ ხოლმე ამას ბავშვები, ეგრე გვიცხა. ეს არის 3D მოდელები და რადიომაპული მოდელები, ბავშვები ამაზე მუშაობენ დიდი ხანია, საერთოდ გამოცდილება აქვს თვითმფრინავების უკეთებაში, მაგრამ ეს მოდელები არის კონკრეტულად პანდემიის პერიოდში შექმნილი მოდელები და შეიძლება სიმბოლურად სწორედ ეს მოდელები ავათქვენოს პირველად საყურებლის წინაშე. გემები იქნება ძალიან საინტერესო, იმიტომ რომ იქნება არხიანი გემები, იქნება სამოგზაურო გემების გამოფენაც, იქნება საბრძოლო გემების გამოფენაც. ძალიან საინტერესო არის, მოკლედ პანდემიამ საკმაოდ გადაგვიცადი მოქმედა თქვენი შეიძლება ითქვას არსებითარებია შრომა და მუშაობა და წარმოგვიდგენთ ახლა სწორედ აი ამ ნაშრომებს ეს პატარა შესავალს გავაკეთებ 15 რიცხვისთვის შეიძლება ესე ითქვას სეზონის საფრთხის ჩვენს საყურებელს ახლა სულ რამდენიმე წამში ეცება იმის საშუალება რომ პატარა მონაკვეთი ახლოს იმისა თუ რა შეიძლება 15 რიცხვი დაახლოებით რამდენი თვითმფრინავი იქნება წარმოდგენილი? 10-მდე თვითმფრინავი იქნება, ეს იქნება საუკეთესო მოდელები და ბოლო პერიოდში შექმნილი მოდელები, იმიტომ რომ ჩვენი მაყურებელი ძალიან კარგად იცნობს აი ამ მოდელებს, იმიტომ რომ აუ, რა სიმართლეა. არაერთ ავიაშოუს ავტორებია და მე ვფიქრობ, რომ ახალი მოდელები უნდა წარმოვადგინოთ ამ ეტაპისთვის. ამ ყოველთვის ბაიქები აკეთებენ თავიანთი ხელით. თავიანთი ხელით იქნება ეს მოდელები მოსწავლე ახალგაზრდების სასახლეში, რა თქმა უნდა, და ასე დიდი დრო სჭირდებათ, იმიტომ რომ საკმაოდ დახელოვნებულები არიან და სულ გახმარება ვეტერანი ავიამოდელისტები ამ ბოსოფთან მუშაობაში, იმიტომ რომ საუკეთესო გამოცდილება აქვს ამ მიმართულებით. განსაკუთრებით თანდათან მაღლაშეულია საფრთხე, მაგრამ რაღაცა ისეთი ძალიან მაღლა ფენები შეცნობები, როგორც ის არის, რომ აი სიურთე არ არის შესაბამისი, უფრო მეტი სიურთე წდება ბოლსებს და უფრო კარგი ამოდი, რა თქმა უნდა, ამიტომ არ უნდა შეგეს. უცილად ვარ ჩვენ, მე შეგულოცავ ამინდის მეთანს ან მასთან პირდაპირი კონტაქტი და კავშირი და 15 წელი იყავს სასწაული და საერთარი ამინდი, აი პირობას ძეთ, რომ გავაგზა რაღაც მიუძღვნი ქურუმებს და რაღაც დავეტრიალებ მე აქ ამბავს და 15-ში კარგი ამინდი იყავს. ის რამენტავს მოდელებს შორის რა განსხვავებები ახლა, ანუ რაღაცა
ფერადი ბოლი საქმე გაგი აი ეგრო გითხრა აი მომდევნო მოდელი იქნება ფერადი ბოლებით და ეს იქნება საზეიმო გახსნა ანუ ყოველთვის ახდება ახლა ეს ფერადი ბოლები თავისუფლების ოფერა განსაკუთრებულ დროებში ხოლმე განსაკუთრებულ ახლა თუ გეცნება მაგის საშუალება რომ აი ახლა დავაფინეთ რომ ხოლმე ცისე ეს ეს ნახოთ ახლა რამდენად ბოლები გავამართლებენ ფერა ხდება რომ არის რაღაცა ეს რა ქვია ისეთი მომენტები რომ как рагата проблема творцев на титон айан болес тукосо анжера гавимаклет да нахал кайсагеба эсе дахла исна дацдес да гацба албат самсит моментио хартул а моделизацева арали ძალიან хули да инеуре модели синтересари намдили цинавис аналоги секцен гвакс рамдили аналогები цинавები имат чота укро мети исдеба замсмева ро скорат дасва да скорат африно საქმეები კიდე მართალია არ გვაქვს, მაგრამ რაღაც მიახლოებით შეიძლება რომ რაღაცა ის გალში ამბავი არის, ხა მოფიქრებული. კი. აი ხომ გონიო რაღაცა ის რაღაცა უნდა დავეხმარო და ვიმე და არა, ხა შეულებია სწორად ვიმე. აჰა, არა, ეს კიდე შეკრულად გამოვიყენე, იმიტომ რომ უფრო დიდი სიცია საწრო ამის ისობასება იმის თაონ. გენერალური რეპეტიცია ხოლია საკეთ. ოქტომბრიდან დღესდღეს გენერალური რეპეტიცია და მეკითხობ რომ ძალიან საინტერესო იქნება მაყურებლისთვის, სწორებისთვის. აი ახლა ჩვენს საყურებელს ეკვრას სულ რამდენიმე წამში ჩვენ გვექნება იმის საშუალება რომ სალყური დადევნოთ აი მეორე სისხლის აღწინდება ოღონდ ამ მეორე სისხლს ძალიან ლამაზი ამბავი მიყვება კუდად ესე ვთქვა ფერადი ბოლები რომელიც საკვანტო სამეთაური უნდა იყოს და ჩვენ თანახავთან დაქანდა ქონია სამის ხილის საშუალება თუ ხუთმეტი და დღეს პირველად ექნება არა დღეს პირველად ექნება ჩვენ თანახავთან ჩვენ ქონია სტუმრებისთვის რომ თანახავთები გარკვეულია მე ანუ ეს მასტაბური ღონის არა ეს მასტაბურია და ფინდა ვაი ესაცა არ არის სწორი შეიძლება საფრთხე ხო წარმოკებულად აძლევ იმიტომ რომ ქაფენილი არის და ადვილი არ არის რომ დასვა უპრობლემო თითქმედავე გასაგებია და აი ზეიმზადებით მეორე სისტემის ასაფრენად დაახლოებით რამდენი წუთი რამდენი წანში შევძლებთ რომ ავაფრიოს ეს მეორე სისტემის აი სულ რაღაც ნახევარწლიშია ესე გვითხრა პილოტებმა ესე მე ნახევარი წუთის დაგვეოდე ჩემი მაყურებელი და ვიშლავს მოკლედ სატელევიზიოსაც როგორც წესი პირველად ხდება ეს და პირველად ექნება ჩვენ საყურებელს იმის საშუალება რომ ნახოს ამ თვითმფრინავის აფრენა და აი ახლა რაღაც ვიცხოვებს პილოტებს ეძახით აი ვინც მართავს ამ თვითმფრინავის ძალიან საინტერესო თქვა როგორ მიმართავს ჩვენ ასე მიმართავს პილოტებს როცა გაიგეთ რომ მოვდიოდით აი ამ ჩვენებაზე საფასურის დაგვაწილეს რომ ამინდობა და არ ჩამოვარდეთო განსაგებია და რაღაც პატარ-პატარა ვისკებზე მოუვიდათ ეს საფასურის ისეთი განსა იმიტომ რომ სანამ ეს ბოსები ამას კარგად გააკეთებენ მანამ უწევს კომპიუტერთან მუშაობა პროგრამა არის სპეციალური რომელზეც მუშაობენ და ამ ყველაფერ შეესწავლებენ კომპიუტერით ხოლო შემდეგ უკვე სინამდვილეში გამოხდიან მოდელებს აჰა გასაგებია და აი მოვემზადეთ ეხლა უნდა აფუნდეს და აი ან არა ვაუ თქო როგორ პირა დავამაზია აუ დავამაზია ვაუ დავამაზია ანუ ხო ხო ჩვენ გვაქვს ამის საშუალება ალბათ უფრო სწორად და უფრო დეტალურად რომ ნახოთ და ეს სისტემაა იქნება მოდელი იქნება იმიტომ რომ ფიუჩერი უკვე რა არის შესაძლებელი ეს ძალიან დიდი სიცოცხლე ინტერესისტები ძალიან დიდ მანძილზე ფენენ და ცოტა სულია რომ ამ პატარა მანძილზე ეს რაღაცა ატარო ესე და ორი სისტემაა იქნება როგორც ცოტა უფრო განსხვავებული ბოლები დღეს სპეციალურად ის ბოლები არ დავა მაგრამ ჩვენ ამ სისტემაა ეფექტი მომაკე ხო რაღაც ხონდეს მომინა ეფექტი რა მოახდინეს ძალიან დიდი არის ცეც მაგლობა. წარმატებას გისურვებ და აუცილებლად ხუთმეტში რომ საათზე იქნება თქვენი მეტი 4 საათზე ვიქნები ჩვენ. აუცილებლად ხუთმეტში 4 საათზე ამბანის კვესტის მიმდებარე ტერიტორიაზე მოვიდეთ და გახოთ ეს ფანტასტიკური სამეხობა ინტერეს აიღებს ინტრიგას და სწორი პატარა ნაწილი და თქვენ ეს გამოჩენებს ექნება. ძალიან საინტერესო და ძალიან მაგარი მოდელები იქნება გამოქვეული. ჯერ არავის არ უნახავს ეს მოდელები უახლებია. მადლობა ძალიან დიდი წარმატებას გისურვებ. მადლობა. არ ვიცი რამდენად მოახერხეთ ადრის და სიტყვებით ამ ყოველს გადმოცემა
მაინც მოგვენდობით ჟურნალისტებს და ოპერატორებს და ამიტომ გიწევთ რომ აუცილებლად 15-ში მოხვიდეთ და თქვენ თავის ნახეთ ეს სილანაზე. მის უბრალოდ და გიხსნით რომ აი რაღაც მთლად ბოლომდე ისეთი ფერები არ დავამაგრეთ ან ტრადიცი არ ისწრინეთ, რომ ბოლომდე მოგვეხდინა ეფექტია. ამიტომ გიხსნით რომ 15-ში საზომის დასწრება და აუცილებლად მოგზანდეთ ამ დემოკრატიის მიმდებარე ტერიტორიაზე და იხილოთ ეს სანახაობა, მაგრამ ამასთანავე აუცილებლად დავორთავ იმას. და არ დაგავიწყდეს დისტანცია და არ დაგავიწყდეს დღეს მსოფლიოში არსებული გარემო პირობები და ამიტომ აუცილებლად 2 მეტრიანი დისტანცია და პირბადეობით ვიყავთ 15 ღანიძიანებს და მე კვლავ დროებით დაგეცუდებები შემდეგ ჩავთან და ისევ და ისევ საინტერესო და ცოტა უცნაურ საფასად კი სპირდებით. და ყველაფერი გამოსვლა ჯობია რომ ეს ყველაფერი ადამიანებმა იყვნენ საკუთარი თვალი, თუმცა ჟურნალისტები ყოველთვის არ იყვებიან ეს ამას. ვერ დაგეკახვენი. მოკლედ, ვაგზელებს გადაცემას ძალიან საინტერესო და საჭირო თემით და ხოლმე ყოფილი. მოკლედ, ჰიდროთერაპია ეს გასვლა სამედიცინო უგველების მკურნალობის ერთ-ერთი უძველესი მეთოდი, რომელსაც დღესაც მკურნალობენ, განსაკუთრებით COVID ინფექციის გავრცელების პირობებში, თუ რომელი დაავადებების დროს გამოიყენება ჰიდროთერაპია. წარმატებით და რა უნიკალურ თვისებებს შეიცავს უგველა, ამას ჩვენი სტუმარი ექიმი ლაბორანტი, ჰიდროთერაპევტი, ქემოტონი ნინო ახობაძე გვიამბობს, რომელიც აი ანას უკვე უჭირავს უგველებთან ერთად ქვეყნია, ქემოტონი ნინო ინდექსი დეონიტარესის ეს საკუთრება იყო დაახლოებით 10 წელი უკან რომ ჩვენ უნდა დაუბრუნდეთ ჩვენ შეისწავლეოს ძველი მიგონდა ორგანიზაცია პირადად მეკრა მასთან ის კურსებს ასრულებდა და ხშირი შეხვედრის საშუალება ჰქონდა და უწინდესმა ბრძანა რომ ჩვენ უნდა დაუბრუნდეთ ჩვენი ასრულები ina predicat kurnavoden dicat ikvedebonen ai metodes es dro modis es ragat iseti uchveulo tema iqo artikulis imro patriotik inastar titkos gurdno qela termosalodnel mosalodnel da moakhlebul problemet და მოვიწყოთ რომ ეს კუთხეა შესრულდა. მე მუშაობდი დიაგნოსტიკურ ცენტრში ბათუმში, ახედა რუსეთს დაიშალა ჩვენი სამსახური გაიყიდა და ასემდე ახლა ისა ჩვენ ესე ვიყავი უკრაინაში და ჩვენ შვილთან იქ ცხოვრობ და თან სამსახურის არ მქონდა არაფერი და აი ეს შემთხვევით მოხდა უძველების თემაზე ლაპარაკი რომ ესენი ძალიან კარგი შედეგებს იძლევენ იქაურმა ექიმებმა მეგობრები არიან და მითხრეს და მე დაინტერესდი მე ხო კურსება მაქვს რომ უნდა შევისწავლო და აი ესე მოხდი ლორში სადაც არის ცენტრი თვითონ ამ ჰიდრო თერაპიის მოსამზადებელი კურსები გავიარე ეს კვალიფიცირება და აბსოლუტურად სხვა შეხედულება და მიუხედავად იმისა, რომ მოიყარდა ფიდა, ეს ერთგვარი ის არის, ისეთ ახლა ამინდა ბევრი ლაპარაკო, მაგრამ მოხდა ისე, რომ უბენებს რომ ახლოს გაიქნოთ, აი ახლა უბრალოდ არის უძველესი დროიდან მოდის, რითაც უფალმა თვითონ როშეკნათ ადამიანი თავისი სრულყოფილი, სისტემით, ურთულესი სისტემით და თვით რეგულაციის მექანიზმით. ხო ჩვენ თავდაცვის უნარი გვაქვს ადამიანებს შინაგანად,
შექმნა უფალმა გარემო, შეუხნა ადამიანსაც, რომ ბუნებრივი გარემო, რომ არსებობა მისი ყოფილიყო ისა და ეს არის ბუნებრივი მცენარეები, მინერალები, წყალი, ჰაერი, წურდელა და ფუტკარი, აპითერაპიებს და წურდელა და ეს წურდელა თვითონ კურნავს, როგორც სულს, ასევე სხეულსაც კურნავს. ეს ისე შექმნა უფალმა და ოდითგანვე არის წურდელებით მკურნალობა ჩვენს ოთახში. რამდენი კურნობილი აქვს? ჩვენ ოთახში. I'm going to go to the hospital. და ჯერ კიდევ შესწავლილი არ არის ყველა რას იკურნალობს. და მთავარი ის არის, რომ ჩვენ ადამიანები მომზადებით თან, რომ უბრალოდ გრძნობა, რომელიც მინდა, რომ გადავლახო პირდაპირ ერთ-ერთი მაყურებელთან ერთად, იმიტომ რომ დაბრუნებული ვარ. შეიძლება მკურნალობა ბევრს უნდა, მაგრამ ეს ზუსტად გადალახვის მომენტია. ალბათ ჩვენი შეხვედრა მიზანი ეს არის, რომ აუხსნათ ხალხს წურბელის შესახებ და ეს სიტყვა არ არის გაცნობიერებული, როგორც არიან წურბელის მიმდევრები მოყვარული ხალხი, ასევე არიან ნაკლებად ინფორმირებული ადამიანები წურბელების შესახებ და ჩვენ არასწორად ექიმი, რომელიც ერთ მაინც აი ამ კურნალობის მეთოდს მიხედავს, რომ მერე უკვე არ მოხდეს წურბელების მიმართ სხვანაირი დამოკიდებულება. უკუჩვენებები ფაქტურად არაფერი არ აქვს. უკუჩვენება ეს არის, რომ არ შეიძლება ყველაზე დასმა, ეს ვისაც სისხლის დაავადება აქვს, ვისაც დაბალი გემოგლობინი, დაბალი წნევა და ზიზღს და აუპანლობა წურბელების ფერმენტის მიმართ. აი ძალით ვერ იზამდა, აი ამ შემთხვევაში არ შეიძლება დასმა და თვითონ ისეთი გონიერები არიან, რომ არაფრით არ დაგებება ადამიანზე არ ჩაუტაროს კურნალობას, თუ მისგან არ გრძნობ მიკროკაპილარამდე, ეს ხდება დრენაჟური გეკბენა, ხო?
Thank you.
საკვები ძალიან ბევრი არის მინარევები, ემულგატორები, კონსერვანტები, არის ჰორმონები, სასუქები, რომელიც ჩვენ გვავადებს ესენი. ყველაფერი დაბინძურებულია და ადამიანი ავადდება, აი ნებისმიერი დაავადების დროს, არა, აი თქვა დაავადდა ადამიანი და ეს არის დადება, ეს არის ადამიანის ეკრა პიონერი, დაავადების დროს ხდება ქცევილები, აა ეს არის დაზიანებული პაუზები არის ენერგეტიკული წყვეტა და ვიდეო გეტყვეთა ხა რა ხდება ამ დროს. ესე იგი, როდესაც დაზიანდა ქსოვილი, აი ამ ქსოვილში არ ხდება სისხლის მიწოდება, ცირკულაცია დაირღვა, წავიდა შეგუბება. შეგუბდა ქსოვილი, აქ უკვე ასევე სითხე დაგროვდა უჯრედთან, წნევა მოიწმატა და ეს უჯრედი აწვება აქ უკვე სისხლის ცირკულაცია დაირღვა და სისხლის ცირკულაციის დარღვევის გამო ჟანგბადი მიაკლდა აი ამ გარკვეულ მონაკვეთს და ხდება ტოქსინების დაგროვება, ხდება მძიმე მეტალების მარილების დაგროვება და ფაქტიურად სითხეს ესენი კიდე უფრო იზიდავენ, უფრო შესუფთა და ვარ ჩვენ აი ამ ამ დროს დაირღვა ჩვენი ენერგეტიკული ველის მთლიანად და ადამიანის ჯანმრთელობა არის ჰარმონია. ჩვენ ვარ ისა და მიწისულები, ხო? ენერგეტიკული ველის თანაფარდება, როდესაც არის და არ არის დარღვეული, ჩვენ ყველა ჯანმრთელები ვარ და კარგად. მაგრამ როდესაც ირღვევა ეს ენერგეტიკული ველი, ამ დროს ურველი დასმა იმიტომ არის სწრაფი შედეგი და აუცილებელი, რომ ის აღადგენს მიკროცირკულაციას. როგორი არის სისხლის მდგომარეობა, გემოგლობინი, დაბალი სისხლდენა, პროტონბინი არის ყველს, როგორი არის საერთო მდგომარეობა და პარალელურად ფიტოკომპლექსებთან და წამლებთან ერთად შეიძლება მოხდეს, მაგრამ თანდათან უნდა მოხდეს ფიტოკომპლექსების ჩართვა, რომ მოხდეს გასუფთავება ეს ყველაფერი და ეს გადაღებული არის უკვე თანამედროვე მედიცინის მიღწევები ისე არის, რომ გადაიღოს სურდელის დასმამდე ადამიანის ბიოენერგეტიკული ველი და ნახევარი საათის მერე გადაიღოს, როგორ აღადგინა მან მიკროკაპილარული ქსელი, წავიდა სისხლის მიმოქცევა და მოხდა სწრაფი ყველაფერი. მაგრამ ეხლა სურდელის მკურნალობის დროს შეიძლება სწრაფი გამოჯანმრთელებაც, მაგრამ ამას კიდე ახლავს უკვე რეაქციები რაღაცა და ეს მუშაობს რომ არ დაგანა ადამიანის ინდივიდუალურ შესაძლებლობებს განაპირობებს პრობლემის დაუფლიანობას.
ამ დაგვის და შეგროვება და ჩემი ასაკი. კოლექციაში ჩასული სხვადასხვა დიზაინის საცავლებს, რომელსაც გასწავლული ფორმა აქვს და ერთ-ერთი არის კიდევ შეგიძლია წაიღოთ, შეგიძლია გამოიწვიოთ. არის ერთ-ერთი გასწავლული საცავლელა, რომელიც ერთისმოხედვით გავს სახეთი რეჟიმის ყოლო. მეგობრი საკარი კაფეტა, რომელიც არის უკვე ძალიან დიდი. ძალიან მნიშვნელოვანია ჩემთვის. რომელიც მოსამდგომარეობაში. ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია ისეთ რო განსხვავებული ისეთ ნიშნები არის ჩემს კოლექციაში, რომელიც უკვე აღარ იცხოვრება. მოვალოთ ჩვენი ბოსი კოლექციებისთვის. შეიძლება ფილტრი, სადაც თითოეულ ნიუჩი განსახება, ერთოთახი და ნებისმიერი მსურვლე შეიძლება გათვალიერება, როგორც მუზეუმში. ანა როგორ ხარ? მაჩვენი სენსორია. რა არის სენსორია? არა, არა. კუბენის იქნება უფრო სწორი ეფექტია მოკლედ და ასე დაახლოებით საკაფანი შეიძლება თქვენი ძალიან საინტერესო თემის მაგალითი საგრძელე ენერგიაზე საუბრობის და ყველა ბლოკი რომელიც თუმცა მანამდე სანამ ყველა ბლოკს გავხსნით ვოკალის დასვლები ძალიან საინტერესო თემაზე ვისაუბროთ და რეკლამო ბლოკი უნდა გავხსნათ 15 საათი და შემდეგ გავიბრუნდეთ არ დაგახსნათ Toyota Central Batumi, Toyota Sportage Official Dealer, დასავლეთ საქართველოში. Toyota უახლესი მოდელები, სერტიფიცირებული პერსონალის მომსახურება, ორიგინალი საფარი გამოყენებით, ხელსაყრელი trade-in service. Toyota Central Batumi, ქენი Toyota, მისახურებს საუკეთესო ხარისხს. იგი მოსავლის ოფიციალური ტექნიკა უკვე ბათუმში. გორგიოვის 34 ნომერში. აღვნიშნე თეთრი, ვინც ახსენებს ერთ-ერთ კონკრეტულ სამყაროს სტილის აღავს და ჩვენ მისი კომპონენტები ანა, მარია და პაკას ყავს ახლა. რომელიც მალე გამოსცება. სუბრუკანი. ვინც ამ კონკრეტულ სტილის აღვნიშნეს, ამას შეგვიწყვეტ. გავხსნათ ყველა ბლოკი, რომელიც გვისლის არ მოთქვა ჩვენი საქმის სიმღერის საშუალებით. ვოკალური თერაპია ქალბატონებისთვის ამ სინაარსის კოლექტიური რეტრიტი უკვე მეორედ გამართა ჩვენს ქალაქში, რომლის კამპანიის ათენაზე მუსიკოსი, მომღერალის გუფაში ასულის სოლისტი ათენაზე მიაშვილი იყო, ის დღეს ამ ღონისძიების ორგანიზატორთან ელენ დაუთან ლაუთან ერთად შეწვია დიანსიდების მეგობრებო. იოგა რეტრიტის ადმინისტრატორი და საზღვარგარეთ გავს თანამშრომლობის გამოცდილება. რამდენად არის თქვენთან გავსი კულტურა და გავსი ღონისძიებების რამდენად არის ქართული საზოგადოება და თქვენი დაწყებები? მე ძალიან მიხარია, რომ მე ვგრძნობ, რომ ახლა იწყება ეს თემა აქაც და იწყება. და რუსეთში ვატარებდი. რომ გაიწატარებდი რუსეთში, ინდოეთში რაღაც ივენტებს. და ახლა გრძნობ და უფრო და უფრო საქართველოში ჩვენი მოგება და მოსწორების ეს ფორმა. მე ახსამოვედი სამი წელია საქმე და ვიგრძენი რომ
ძალიან მნიშვნელოვანი არის ქართული კალებისთვის, განსაკუთრებით კალებისთვის ეს თემა, მუსიკალური და იოგა და ეს რეკრიტები. იმიტომ რომ მიაქცია ურაგება თავის I'm going to go to the hospital. და კონცენტრაცია არის იოგაზე, პრაქტიკებზე და ადამიანი ეს უკვე ისწენდა ან სამუდრის შემდეგ გამოდის უკვე კალორიტერაპია ეს არის ადამიანს გაქონდა თავბატონის პირველი თავბატონის მოთხოვნა, იმიტომ რომ აღარ გიქნოთ ძალიან შეგოჭილები, რაღაცა ძალიან ბევრი ცხოვრება და წვილია და გრძელი მოგაგულობა უცხოება, რომელიც განსაკუთრებით ჩვენთან არსებობს. ეს რა შეიძლება აქვს სიცილია, ის რა სიცილის მეგობრები რა სიცილის და რატომღაც მინდა რომ ეს შემო მეგობარმა ძალიან კარგად მეტეს წარმოქმნა ყოველთვის შესახებ გამირეკა და მითხრა აი ეს როს მოვალ და ეს კარგად უნდა ზრუნო ეს გამოიცა ჩემი აი ეს რაღაცა ძველი და საინტერესო როგორც დაუბრუნდა სამფლობელში უბრალოდ და მიწის რომ უნდა ვაში იმდენი რამე არა სანამ. დაგესაცენოს რომ ბუნებაყოფის სხვადასხვა გულმე დაგინდა. საერთოდ ეს საკეთებია. ეს არის ბუნებაყოფის რამე, რომელიც ბუნებაყოფის მას დაბაქვს, როგორც ბუნება დაგიორი, როგორც ფიზიკა, ეს ბუნებაყოფის სხვადასხვა. აი ეს რაღაცა მოსულ შეიძლება და ხაზი უნდა ფამილიზონ შეგაბრუნდეს.
უბრალოდ აღგვიგზავნ და ფორმალურად დაგვიწერეთ გამოიგონ რა ყველა ვაქ უნიკალურები, იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს ჩვენი ინდივიდუალური ტემპი, რომელსაც ვეროვნებად ასე რომ მინდა რომ ჩვენ თემოსული ქალბატონები, გოგონები, იყვნენ ბედნიერები, აი რაღაცა შეიძლება და ძალიან ბევრი ახალი იდეების გაჩნდა, იმიტომ რომ გამოხმაურება ისინი იყო ძალიან ძალიან სწორი და რაც ჩვენთვის საცხოვრებელი მეცურო შედგა მოკეთე ყოველი. ეს მოხალოთო მომიხრეო ისე გავის ჩემი ხა მზათო წელი 2 საათი მიღეროა და მე შე უკვე მისწავლე მიზანს და აი შეგა თეოდები ჩვენ იქნება ძალგუშინ იყო ეს მეორე და იქნება ძალიან როგორ უნდა მომა ამხარო როგორ უნდა დავხოთ როგორ უნდა დავხოთ ამ ფონის და არის ამის საჭირო ეს უბრალოდ საჭირო უბრალოდ ისინი უბრალოდ ვიკავშირდები Facebook-ში ან Instagram-ში ორთვის არის რეკლამა ამ იონტების და ვიკავშირდებით და მოდით აი ბოლო განვითარებული პერიოდის აი ბოლო რაღაცა მისი ამბები დაკრიალდა ჩვენს მსოფლიოში რომ კოვიდი ძალიან ბევრი დაავადებული ადამიანია და მინდა გითხრათ რომ ეს ვოკალური თერაპიები ძალიან უწყობს ეხმარებას და აი კოვიდ გადაკანონ ადამიანებს იმიტომ რომ ძალიან ბევრი დაგროვილი რა თქმა უნდა ძალიან ბევრი დაგროვილი აქვს რაღაცა ბრონქული სისტემები არ ვიწყობს და ეს თერაპია ძალიან მთავარია. ეგ იგი ძალიან მრავალფეროვანი ესეთი სასარგებლო ამბავი. რა თქმა უნდა, ორი სეგმენტი იქნება. ძალიან თავდაჯერებული იყო ჩვენ ქართველი ქალბატონები, პროფესორებს ძალიან გერმანიც რატო დაიწყო რუსულენოვანი აქციები ქონდა დაკეთებული და ისეც რატო არის, იმიტომ რომ ვიცოთ მოთხოვნა იყო აი რუსულენოვანი ჩვენებისგან, მაგრამ უკვე მისი დროთა განმავლობაში მისი პრაქტიკა მიჩვენა, რომ ჩვენ გოგონებს უფრო ჭირდება მოკლედ აი პრაქტიკას გვინდოდა მე და ამას გაგრძელებ დროის წელს გამო ჩვენ მე დაშოკილი მოახერხე რომელიც აი პრაქტიკას უნდა ვერ სამწუხაროდ თუმცა შეგვიძლია როცა მოიწოვეთ ამას ძიება მანამდე გეოლოგიის ცენტრი მანამდე უნდა უკვე მეორე პირობას გავუშვით დიდი მადლობა ახსენებთ აი და ორგანიზატორი ორგანიზატორი ვენ სოვალი იყო ჩვენ მომარი მოკლედ ანა ნაგრობის მასშტაბებში და საინტერესო ანა ზას ფიქრობს რომელი გირჩევნია რომელი თერაპია გირჩევნია ჩაგა და არ მასერი და დილემსი დაგა.
Thank you.
საუბრობს კარგი შეულებია გადაცა საკეთო სიანგული ხო აი ეს ამაზე ეს სიანგული სპაგატი აიღოთ გადა მაგა თუ მაინც სიანგული რაც კონგრესის გავეცემა ძიმინი უნდა გავხსნა არ მოდი ყავიდეს აი კარგი კარგი ისე სამ გზას ხილია და ოქინ ყავიდეს ესა იყოს ეს ყავი აუ რაღაცა ძიმინი აგა აი მე მოხდა ეს ფაქტი რომ ისალი გია იგია აჰა ისალი გია აი მარკეტს მოვთავს ეს ჩენჩი ეს ფლამაზე მოდი ნახოთ შეიძლება ვი 80 ყავს შეიძლება ეს ფლამაზე მოდი ეს ფორმულა შეიძლება და აა ეს მოდი შეანდო ფიქრა წინამ თავი ასე დაგმოგვიყვა რა არის იყოს საფელი აი ლეგანი დააწერა ჩვენი ინჟინერი მეუბნება აჰა ლეგანი დააწერა დააწერა ჩვენი ყავის თემა სამი ზონი არის ნახოთ რეალურად. ეს ჩვენ ჯოს თან თავს ასე არ ფაქია და ასე. ხო, იმ ხარეს ლევან ხომ ხო? ეს რომ ხო? დი. დი, ხო იცი რომ ის, მაგრამ ხო და განსხვავებული ამ სალაგეთ, მაგრამ ასე ის გასაოცარ უნდა იყოს. სამი დაიწვი. სამი შეცადე შეიძლება და ხან მოშორდა ხო მარკერი. მაგრამ ყველაზე ცული რა არის, ნახოთ 1-2-3. ჩვენ ყველას ცნობილია ის, რომ თითოეულ ადამიანს აქვს საკუთარი ენერგეტიკული ძილი, ზოგიერთის ენერგეტიკა ძლიერია, ზოგიერთის კილიკი სუსტი, ჩვენი ცხოვრების ხარისხი, ჯანმრთელობა, წარმატება, წარუმატებლობა და კიდევ ბევრი სხვა რა მნიშვნელო კავშირია ჩვენივე ენერგიის დონესთან. რა იწვევს ჩვენი ენერგეტიკული ბლოკების წარმოქმნას და როგორ უნდა გავთავისუფლდეთ მათგან, ამას ენერგოთერაპევტი ულამაზესი თეონა კაპანაძე აგვისმის, რომელიც დედაქალაქი დაგვეთხება. თეონა, დილანშუდობის, ჩვენი კომპლიმენტები შენ არაჩვეულებრივად გამოიყურებს. დილანშუდობის, გოგო სამები. როგორ Even some of the bathrooms that can be manual, Mavroba is the chemical speaker, and some of the ჩემოდა დაიწყო ეს ვიდეო და ამას დავაწყე. ჩემ მასთან დაიწყე. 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 სკული ენერგონ ინფორმაციული სტრუქტურა და ამაზე სასაუბროდ გადაცემის საიტრო აღყოფა თუმცა თეორია თუ არის შესაძლებელი რომ მოკლედ და აი გასაგებად აღვიხსნათ ეგრეთ წოდებული ადამიანის მთავარი ენერგეტიკული წერტილების შესახებ რომელიც განთავსებულია ჩვენ ცხოვრებაში და რომელიც პასუხობს სხვადასხვა დაავადებებს შეიძლება ითქვას მოკლედ დავუკვირდეთ ეს ენერგეტიკული მთავარი თემაა ასიმილია აუდიტი არ აღმოჩნდა ფენის პლანობის შესახებ მაგალითად აქტივობის სკოლის
აი თქვათ ეს ნერვული ბირთვები, სადაც თქვათ დარღვეულია კონკრეტულად ორგანოების და ჯანმრთელობის თვალსაზრისით, რამდენად მოქმედებს გარემო ფაქტორებზე? Organizit garek. Kibatun shezleba mokmedos sa fondem ekologiyani sistem artikonetsam aro da ekipiti energiya proitsats kosmosi da rasponda. Rodisats adamiani negativuru gantsesia stressia da asistende kan negativula tsaronas is adizulets garemos. Rogor saputats seuls da saputats faltares gurebs ami. Ასევე გარემოსაც, იმიტომ რომ ადამიანი რაც მეტად პოზიტიურად აღმოვნებს, რაც მეტად დადებით ენერგიოფია და სიმართლესია, მას შეუძლია განავრცოს, იმიტომ რომ ისიცო, რომ ადამიანი გარკვეულ, ყველა ადამიანი გარკვეულ სიხშირეზე ვიბრირებს, ასე ვთქვათ, და გარკვეული ენერგეტიკა აქვს. თეონა, ტრადიციონალობის მეთოდი როგორია? როგორ ცვლით ამ ენერგეტიკულ ბლოკებს ადამიანის შეუძლია? მეთოდზე როგორ საუბრობთ? ეს რაიმე საბნები დახმარებით ხდება, ხელების ხდება, თუ როგორია ეს პრაქტიკა? თუ საუბრით. თუ საუბრით, თუ... კი ბატონო, მოგახსენებთ, ძალიან ბევრ მეთოდს ვიყენებ, ანუ კომპლექსურია ძალიან, ბევრი ინსტრუმენტია. პირველი ეს არის კომუნიკაცია, ანუ ურთიერთობა, დიაგნოსტიკის სეანსები არის, თუ რა აწუხებს პაციენტს, ამის მიხედვით ვიდეოს დავუსვავებთ. სწორედაც კითხულობთ ნოუთს, დაავადებას, საკუთარ ადამიანს და რაც ყველაზე ეს არის თანდაყოლილი ბიოგენები, რომელიც ენერგიის ნაკადების ასე ვთქვათ, ყოველ გარკვეულ ენერგეტიკულ ცენტრებს, რომელიც ყველა ცენტრს, ხო? ხო, ესე გამოდის, ეს არის თანდაყოლილი ბიოგენები და ეს ენერგეტიკული ცენტრები, როდესაც არის დაზიანებული, ანუ ნადები ჩნდება შემდგომ და ამ ნადების მოსაუბრებში ვეხმარებით და შემდეგ პირადი კონსულტაციების არის საქმე და ამის გასწრებელი და ემოციამ რა დაავადება წარმოშობა შემდეგ უკვე ძალიან ფართ როგორი ზოგადად საზოგადოების გამოწვდებულება ამ კონკრეტული თემის ან კონკრეტული თემასთან მიმართებაში და აი თუ ყოფილა ისეთი შემთხვევა, მაგალითად რომ ადამიანი თავიდან იყო სკეპტიკურად განწყობილი, თან მერე რაღაც გააცნობიერა და მოვიდა თქვენამდე. იმიტომ რომ ალბათ ჩემი ინტერესის ეს არის ზოგადად ისეთი ადამიანებთან კონტაქტი, ანუ მაგალითად ჩემი პაციენტები ესე ვიცი, ძალიან დიდი პროცენტი არის უფრო ექიმები, რომელთაც არის ცნობის მოყვარეობა, რომ რეალურად ეს ნიჭი შეიძლება რომ მისაღებოს ამ სულიერი კუთხით და დიაგნოზის დასმა, მათ ძალიან აინტერესებს და ძალიან ბევრი ასე ვთქვათ შეფასებით და კარგად კავშირებს ვახსოვს ხოლმე. თქო, მეთაქმებიან ყოფილი ისეთი ადამიანი, რომელიც ამაში არ წამოყოლოდა. თქვენ ძალიან ბევრი კითხვა გვინდა გაგვისვათ და კიდევ უამრავი კითხვა დაგვცა ესეთი ღმა, თუმცა ჩვენ ვიცით, რომ შენ ძალიან მალე აპირებს ბათუმში ჩამოსვლას და როგორც კი ჩამოყვალ, აუცილებლად ამ თემაზე უფრო ფლაშ ჩვენ სტუდიაში ვისაუბრებ. ძალიან დიდი მადლობა ჩასწვრის და იმისთვის, რომ გამონახეთ დრო და ხალხ ჩვენთან ერთად და ესეთი ინფორმაცია გაგვიძიეთ. წარმატებული იყოთ. თეონა კაპანაძე ენერგოთერაპევტი იყო ჩვენი სტუმარი, ჩვენ კი ეს რაპრეზენტი ვაგზელებთ სამეცნიერო თვალსაზრისები სიუჟეტი მეგავდეს ახლა ჩვენს ეთერში. მოკლედ გემრიელშვილზე, ამ გემრიელშვილის სამშობლოში ჩინეთი და იაპონიის ნისტიანი სუბტროპიკული ნაწილი იქნება, თუმცა ჩვენთან ის თურქული სახელი დამკვიდრდა რატომღაც. დასარგებლობა მოაქვს ადამიანის სამშობლოსთვის იაპონურ ღმართს ამას მეღამე ბალაძის მიერ მომზადებული სტუდიიდან დაიწყეს.
კლასიკული მარადისტანის სცენარი მიხვდა ანუ იაპონური მარტივი სამშობლოა ევროპაში მეცხრე საუკუნეში გაქრისტიანდა და თქვენი აღსული საგინტერესო მიხვდა მაგმა ასე ინდივიდუალურად მასმაცაც მიხვდა გამაგრილებელი მომზაო კლიმატური სისტემა და სწორედ ამის საფუძვლად ამ წარმომადგენლის პროექტები შეიძლება შესაძლებლობა მოიცეს მოხდა სისტემა ოფიგანსაოსარი კინული სამართლობის წყალობის ორგანიზმის ფლაკების და ფუნქციების საგანძნეი ასევე ორგანიზმიდან ძინა მეტალების მარილები და სხვა მომდენი ცირების გამოდენი იგი შეუძლია ქრისტის კოლიკების შესანიშნავად მიყვალდება სხვა კენჭოვან დაავადებებს მოხდა ნაყოფის შემადგენლობა სისტემალური ფუნქციების მავნე კოლესტერინის გონის აღწერით ვიტამინისა და აპროვიტამინის შემცველობის წყალობის თითებებისაც მოქმედებს ფუნქციის უზარმაზო სისტემის მუშაობა ასეთივე სამწერულის მე მოწმობები მოქმედებას აფუნქციის პროგრამა მისულად სამგრძნელი მიღება ჩვენს ორგანიზმის სამსახურში და ისიგებს ნისპირებათა ცვლას აძელ საფეს ქვის დადებითად მოქმედებს კანის მდგომარეობის ებრძვის ნაადრევ გაბერებას მოსულად დადებითად მოქმედებს საზოლობის მუხლას დაუმტკიცებელ ნაყოფს ხუთი ცენტრალი ფისებები კარგად დამტკიცებული ნაყოფის ბილოქში პირიქით გამხსნელი მოქმედებს საბოლ კალორიულ და მასიურ კლების მცირე რაოდენობის ცენტრალ მუხლას საყოფში მშვილის ყრნობის გაქრობას შეუძლია ამიტომ მისმიღებას მიეცის როცაც არ რეკომენდირებული სხვადასხვა დაავადებების სამკურნალოდ არამხოლოდ მუხლას ნაყოფი არამედ მისი ფოთლების გამოიყენება მუხლას ფოთლებისგან დამზადებული ნაყინები და ნაყოფები ძლიერია ასმა, ბრონქიტებსა და ზედა საფუძვლის კვების ფანქების კურნა. იაპონური ღრმაწვის გამომშრალ და დაცული კურჩებისაგან იაპონელები ყავის სენსიურ სამზადებენ, რომელიც ძალზე სასარგებლო სასმელია და ყავის გემოქავს თითქმის არაფრის განსხვავდება. საბოლოოდ, უნდა აღინიშნოს, რომ მუსლიმებს დადებით ფისებებთან ერთად უარყოფითი ფისებების გააჩნია. გასწრები, ყმოვანი და კურჩხესის ძირთვის დაავადების დროს მისი მიღება არ არის რეკომენდირებული. არასასურველი ფედები თავიდან ასაცილებლად მუსლიმებს ნაყოფი მინიმალური რაოდენობით უნდა მიეცათ ალერგიულმა ადამიანმა. საზოგადოებას გავაცხოთ, რომ აი ბატონო ალხინის საღამო მუსიკალური ცენტრი ბათუმი
საერთოდა ძალიან პოპულარული გუნდებია ფორმიდან ფაქტურა ისე არ მოვადენა და ამის მასალაზეც შეფობა იყო ცენტრალურ მაგობრები არ უყვარს თორემ ამის ეს ყო გადავადა მაგრამ აი თუნდაც ის ყოს ეტრო მასლა ქონდა შეფობა სამინისტროდანაც იყო შეფობა მას როცა არ იყო დასებული ასეთ მოსაობა რაღაცნაირად მოიფხოვეთ მომხდარებელს ამას გაჩერება ინტერესება ამას დემორალიზებაც და ფაქტურად სამ პროგრესი ჩავარდება და ფორმიდან ამოვარდებოდა. ამიტომ ყველა ისეთი სამუშაო არ ხოლმე მაგრამ მაყურებელთან შეხვედრა არის პირველი და ყველა ძალიან ვიმედები. თვითონ მაყურებლების განსხვავება აი როდის ვიხილავს ეს აი ბატონო არის სპექტაკლი ის მონოპროგრესი და ყველა ძალიან ასე რომ მეყოთ თუნდაც მაყურებელი შეიძლება მონოპროგრესია კლასიკური მუსიკა მაინც არის ის ჟანრი, რომელთან მისვლასაც ანუ პერფორმანსებიც არა როგორ მუშაობს ეს სამსახური ამ კუთხით, რომ გამხმარებლებმა შეიძლება მოიწყო კლასიკური მუსიკას. ეს არ გეტყვით, სამწუხაროდ ჩვენ ძალიან დიდი ქუთხნებია ისეთი PR კამპანიების არ გვაქვს, იმიტომ რომ სახელმწიფო ორგანიზაციები და დიდი ფასეულობის არ არის ჩადებული, მაგრამ მაქსიმალურად რა შეიძლება ჩვენ მუშაობთ ონეთი დავდიათ თონდა ისეთან და სპექტაკლის ნიუდის თეორიას თქვა შემოქმედებით გუნდი და ეს ბიზნეს პროკლასის ძემო თონდა საფეთობა სკოლი და ალაც დაანაკურო თანამშრომელ საფეთობლანი მარიზა აბასი და მეორე საჯარო სკოლასთან და ეს გავაცანეთ რა სპექტაკლი იყო ვინ მონაწილეობდნენ რა სცენარი იყო ასევე გვაქვს გარკვეული თანამშრომლობა ტურიზმის ფაკულტეტთან უნივერსიტეტთან და არის ხართ მე ვერ ვიწყრო ეს ხართ 200 სტუდენტი და ყველა მოდის მაგრამ 35 მაინც მოდის და ისინი შემდეგ უკვე აქტიურად და რაღაც ისეთი პატარ-პატარა PR კამპანიების სახით ვცდილობთ რომ ახალგაზრდები მოვიზედოთ თუმცა ისეთ რამ უნდა გითხრათ აი ეს თუნდაც კლასიკური საოპერო სპექტაკლი კონსტიტუცია მაინც კონსტიტუირებულია და არის ხოლმე ბარბაზის სახით ნამდვილად ვერ ვიწყრო და ნაყურების საპირეობას განსაკუთრებით კონსტიტუირები როცა გვაქვს ჩვენი მუდმივი მაყურებელი უკვე ყავს, როგორც ჩვენ სპეციფიკურია და ეროტიკასიც რო იზიდა, სამანტიკასიც, კლასიკური მუსიკის კონსერტი გამოიწვია ეს საკრების საკვარისზე, იმიტომ რომ ეს ის მაყურებელი, რომელსაც გააზრებული აქვს, როგორი ჟანრის კონცერტია, მოსე ის გააზრებული აქვს უკრავს, ინკასებს და ამიტომ 18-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 
I was able to get a lot of people. Ovaz otuzda boyuz, benzin planlığı, asfalt salyon, manatri, topun, kağıt madalyonu verdik ki. Ne var ki? I said, you know, I said, I think there was a bit of
მეგობრები და ვაკეთებ საქველმოქმედო აქციას. აი ამ აქციას ეროვნული საქველმოქმედო და თან მოგწოდოთ ხალხს გაგონი და პოსტი ისე ვიღაცის უნდა შემოგიოს მენ აი ამ საქველმოქმედო აქციას. ანუ ესა ერთი კვირის უნდა ვეხმარეთ ერთ-ერთ ოჯახს საპირობულ ოჯახს. ხო და აი მაგალ ეწყობა გადახმარების შემდეგ გამოგვეხმარება ერთ-ერთმა კიდე შემდეგ ოჯახმა რომელიც არის პროექტურიანი და რომელმაც რომელსაც აი პური არა აქვს ელემენტარულად და მისიერი ვიზინეთო ესეთი მესიჯი მოხდება და აი მასეთი მესიჯი თუ არ გამოვეხმაუროთ ასე გვიძლია უბრალოდ ჩვენ რა თქმა უნდა ჩვენი სახსრები ჩვენი მეგობრები ხარ ვინცვათ არ ვართ ყველა უბრალოდ ხარში გვიდგავს ყველა არასრული შემადგენლობით რა თქმა უნდა არასრული შემადგენლობით უბრალოდ ხარ ვარ ყველა უბრალოდ ხარში გვერდში გვიდგავს ელემენტარულად მოგიყვართ მაგალითს გოვიყავი წინაშე საქველმოქმედო აქციაზე და ბაზარში რო უთვითო ესე ვეხმარებით ოჯახსო ხალხმა ფახვი გვაჩუქა პლანი მიგვაჩუქა ზოგმა კარტოფი მიგვაჩუქა აი მართლა გამიკვი ზოგმა თავის ფასი მოგცა ეს პროდუქტები და მადლობა ახლა უნდა ვისაუბროთ იმაზე რომ ხელისხეულს დაის მერე ორივე წლის დაის რო ჩვენ ვიღაცას დახმარებით და ანდრო ჩვენს რაღაც დიქტებდა და რაღაც დახმარებით და აი ამასთან დაკავშირებით დავესაუბრა და ახლა ჩვენ კახალი იაკობა და დიოლისტები როგვიცაც აი ქვემოქმედების გარდა როგორც უკვე აღნიშნეთ ჩვენ გაიცემენ სისტემატიკური სიყვარული და რა თქმა უნდა ის ყველაფერი ხდება ყველა კანონის დაცვის გარწმუნებული ვარ მაგრამ აი სად ახსენს ხოლმე აი ამ ჩვენი სიყვარულის დემონსტრირებას და როგორ ახერხებს ამას ჩვენს ქალაქს მოკლედ პოზიტიურად დაუწყებელს და დილას და მაგ ყველაზე ზუსტად ძირითადად კომპიუტერთან იმიტომ რომ ტრეკის პრობლემა გვაქვს გაცნობილებს ეს არის რაღაც კანონის შემოგვერდება ხოლმე, მაგრამ ვცდილობ მაქსიმალურად რომ კანონის ფარგლებს ჩავეტიო და ცოტა შევქნა პრობლემა და არაერთი წარმატებული მრბოლელი ყავს ბათუმიდან იქნება ეს მოყვარულთა კლასიდან თუ პროკლასიდან ყოველთვის ასახელებენ ამ პატარა ქალაქს რეგიონს და აუცილებელია აი აუცილებლობა წარმოადგენს იმისა რომ ელემენტარული სავარჯიშო ადგილი არ გვაქვს ბათუმში და თუ ამ ყველაფერს ვისაც შეუძლია ამ ყველაფერს გამოსწორება და გულთან მიიტანს ძალიან დიდი პლუსი დიდი მადლობელი ვიქნები თითოეულ ჩვენთაგან და სამეკეთ შეზღვა სასწავლებლია პოპულარიზაციასთან ყოველსა გადაავიდა კიდევ უფრო მეტი ეგეთის და მეტი ადგილის დახმარება ანუ რა სიტუაცია იცი ავტომოყვარული მარკო არ ნიშნავს იმას რომ გავიდა რაღაცა მანქანა აწვალა ხალხი შეაწუხა და კანონი დაარღვია ავტომოყვარულები არიან აბსოლუტურად ყველა სფეროდან შეიძლება ნებისმიერ ადამიანს იყოს ავტომოყვარული იმიტომ თვითონ სისტემა არის ისეთი რომ აი ვითრო ინდენოზე ვერ ხორდები ვერასდროს და მოდი ნამიკას ვკითხავ ახლა ნამიკას გადავინეს რომ რამდენად საკითხია ავტომობილის სიყვარულმა და აი როგორ ხედავენ რა გაქცევთ ხოლმე ბრალად მოგესალმებით პირველი ჩვენი სამომავლო სამყარომა ყოველდღიურად ისედან გამომდინარე რომ ახლა ცხოვრობიტო მეხმარება ვიტამ პიზას უკარო მეხმარება ახლა რომ ხალი ეს საწესოები გეჯობა და გადაიწევა მაგრამ ამ შემთხვევაში ჩემთან არ გულის ხო იმედი მაგრამ ახლა ნაკლებ ის ისე რომ გამომდინარე ბავშვებიდან ძალიან მეყავს ავტომობილები ან ჩემს დამსახურება არის რა თქმა უნდა თუმცა ვფიქრობ რომ ცდილობ უფრო სიტუაციაში ხდები მაგრამ ცდილობ მიმართოთ კიდევაც იმიტომ რომ ისედან გამომდინარე რეალურად არ ჩამოუვარდებით მამაკაც მძღოლეს ასეთი კანები და სტრეგი არის სასწრაფო გასაკეთებელი, იმიტომ რომ ეს ქალაქი, ვინც ახლა ადრენალინს ფარჯავს,
ყველა გადავაით და უფრო სამწუხაროა იქნება ქალაქში და აი მაგის ელექტრომობილის მონაცემებიდან როლის მოდი პატენტის მონაცემებია. ხო, დაბანა, მოკლედ, დაანალიზირდება სამწუხაროდ სასაყურებლად. ნაგეთი ადგილამდელი დღეს, რომ უნდა დავაწყოთ და განსხვავდეთ, მადლობა რომ გიყურეთ. მადლობ, კარგად.